აკავარ. ე, ორივე ერთად გადია, მის გადა. აი, წვევით ხებუჭავები. ხელი დათო, ხელი. შევთხარეთ. ვიდეოს მაჭურიდან. აი, ქართული არ იცი რაღაც ესე. დოლცი ზონი. კონდა ხელი დათო. აი, შეაბი. აი, ბიჭიბა. თავისუფლად დათო, გაიხსენი, მიდი. მიდი, მიდი, შენში ამოდი. გაიხსენი თავისუფლად ორ ხელს დათო. აი ეგრე, აი ბიჭი ხარ. ამოვას გადი დას. აი კრიე. და და უფრო შეუმჩნე, მიდი მიდი შეკრესე, მიდი. აი? იმუშავე და თუ. მიდი და მიდი შეკრესე. მიდი შეკრესე. გაუშვი. შენ ხელი მომსადებლად არ შეხვიდე ზათიფავ. აა და შენ. ძინა ხელი გადის იძლევიან მაგრამ. ეგრევე. ო ამსადებ ზათო ამტრო შედი. შუდას მაგრო. აა აეს როგორ? მიდი. აი, გაუშ. აი მიჩი ხარ. აი მიჩი ხარ. Опа. Что это? Чути дал за 5 цами. Кула айхе. Айгре. Митрес ехал, არ დამოკიდე. Чемова. Дастан შე, чемова. Дастари. Опа! Саго! Имас ато აძლევე. ძინაფეხი აუგდე და შედი. აბა, ვარ ვანახე რა კიდე. აი! აი! ვარ ვის. აი, ასლის. გალურჯა? გულას. შაუდო! ჯიგარი ხარ წებო! შოუ ბაბალე! გასტრო იმან მაგის 50 წამი ხებო შეცვალე კუთხე აუ ორივე სამი როეს მიდა რაც მიდის ის გააკეთე სხვა არ გააკეთე რაც მიდის ის ჩიტი 35 წამი შეპრესე დათო შენ აწია ხელი არა არ დაგიდე იქიდან ოცი წამი ყურადღები იმას რაც what the fuck ჩემი დედა მოვთხოვ